Hi, მოდი დღეს ერთად წავიდეთ წიგნების კაფეში ლინგვისტიკის სამეცადინოდ. თან მიმაქვს წიგნი Second Language Acquisition, რომელსაც ახლა ვკითხულობ და ჩემი წიგნი კი ჩანაწერების გასაკეთებლად. ასევე სხვადასხვა საწერი საშუალება. წავიდით. ძალიან მიყვარს ხოლმე მყუდრო კაფეების მოძებნა და იქ სწავლა თუ მუშაობა. ახლა ჩვენ მივდივართ კაფე იარში, რომელიც ახლოს მდებარეობს თავისუფლების მეტროსთან. მოვედით, დამხვდა ძალიან მშვიდი, კომფორტული გარემო სავსე წიგნებით. მეც რა თქმა უნდა ვერ მოვითმინე და წიგნების დათვალიერება დავიწყე. არის უამრავი წიგნი როგორც ქართულ, ასევე ინგლისურ ენაზე. მერე ჩავედი ქვედა სივრცეში, სადაც ხშირად ტარდება ლექციები, კინოჩვენებები და პრეზენტაციები. აქაც საინტერესო წიგნებს გადავხედე და მაღლა ამოვედი ჩემი ლინგვისტიკის სამეცადინოდ. საკმაოდ საინტერესო წიგნია იმაზე თუ როგორ სწავლობს ჩვენი ტვინი მეორე ენას. სასიამოვნო სწავლის სესია გამოვიდა. თუ კი ეძებ მყუდრო გარემოს მეცადინეობისთვის ან მუშაობისთვის, შეგიძლია ესტუმრო კაფე იარს. მეტი ინფორმაცია ამ ადგილის შესახებ შეგიძლია ნახო მათ გვერდზე. დროებით!